Ramamshidopisa, Metzretalgat and Mogitgen sign from a two gamma shabba, cursor studia, she sopa or tavamo shops. Sajaro Moheleta, attested Sebi Mises Tveshim Dinariopta, at its every decomplecta bully, Mudmu Mokmedisa concurso, Satestatio, Comisis Cineche, or some de Sajaro Moheletarskam. To Ramdir Mamadgar Madatova, Dakawabulitanam de Boba, Mastrans, Siujet Shinahot. საჯარო მოხელეთა ატესტაციის შედეგები უკვე ცნობილია. 25 საჯარო მოხელეს დაკავებული თანამდებობების დატოვება მოუწიათ. აქედან 13-მა ადამიანმა თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. 8 ადამიანი ატესტაციის შედეგებიდან გამომდინარე განთავისუფლდა. 4 საჯარო მოხელე კი თვითმმართველობაში რჩება, თუმცა ისინი დაბალანაზღაურებად თანამდებობებზე გადაიყვანეს. Attestation the Gabis Behidit, Captilda, Ots the Hot Captilbamita, Ots the Hot Sajero Mohelis. Ertuani was Vada, Tramet Evenista, Tramet Evelis, Camuza Zaneba, Matic and Tavis Plebishes, Rosa Gamuts had the concursi, surely a concursi scrimmage Miron Monatilova, Shed the Gabia, Trinips, Vinda in Ishneba, Sabolot. Axanish Naviarum, Titkmis, Ola Tanam to Base, Ovalo Bisham's Rule Blebita in Ishna. ვაკანსიების წარმოქმნიდან საკმაოდ დროის გასვლის მიუხედავად საჯარო სამსახურში კონკურსი ჯერ არ გამოცხადებულა. Კადრებისა და საქმის წარმოების განყოფილებაში კონკურსის დანიშნვის ვადებს ვერ ასახელებენ. Საჯარო სკოლების დირექტორობის სერტიფიცირების პროცესი იწყება. Მსურველთა რეგისტრაცია 25 ივლისს დაიწყება და 7 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. Რეგისტრაცია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ვებგვერდზე ელექტრონულად განხორციელდება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საჯარო სკოლის დირექტორების სერტიფიცირების პროცესი იწყებს, რომელიც საჯარო სკოლის დირექტორების შესარჩევი კონკურსის პირველ ეტაპს წარმოადგენს. Სერტიფიცირებაში მონაწილეობა ისევე როგორც მოქმედ დირექტორს ასევე ნებისმიერ მსურველს შეუძლია. Საგამოცდო ცენტრები საქართველოს ყველა რეგიონში გაიხსნება. Ტესტირება ელექტრონული ფორმით ჩატარდება. Გამოცდა წარმატებით ჩაბარებულად ჩაითვლება თუ კონკურსანტი ტესტის მაქსიმალურ ქულათა 60%-ს დააგროვებს, რაც მას საშუალებას მისცემს გადავიდეს გასაუბრების ეტაპზე. Certificirabis orive etapis წარმატებით გავლის შემთხვევაში დირექტორობის მსურველს დირექტორობის უფლების დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცემა. Ფოჩი ეს პროცესი ეს სერტიფიცირების პროცესი ეხება აბსოლუტურად ყველა მოქმედ დირექტორს, გარდა მეხუთე საჯარო სკოლის დირექტორისა, რომელმაც 2 წლის წინ აიღო სერტიფიკატი და გახდა არჩეული დირექტორი და მას მხოლოდ 2017 წელს შეეხება სერტიფიცირების პროცესი. Სერტიფიცირების პროცესი წელს ის არის განსხვავებული, რომ ჩატარდება საგამოცდო ცენტრებში, ანუ ფოჩი ჩატარდება ნომერ მესამე საჯარო სკოლაში, ანუ დირექტორობის მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ არწაბრძანდნენ თბილისში და მშობლიურ ქალაქში გაიარონ ეს გამოცდა. Იმპირებს, რომელთაც 2012 წელს სერტიფიცირების ტესტირების ეტაპი წარმატებით აქვთ გადალახული, საშუალება მიეცემათ პროცესი გასაუბრების ეტაპიდან გააგრძელონ. Დიდი ბრიტანეთის უნივერსიტეტის სტუდენტი, რომელიც საერთაშორისო ტურიზმის ფაკულტეტზე სწავლობს, საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე დისერტაციას იცავს. Იგი წარმოშობით საფრანგეთიდანაა. Დღეს შარლოტა კაბელო ფოცი სტუმრა. Frangi studenti, Charlotte Cabello, საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე დისერტაციას იცავს. Იგი დიდი ბრიტანეთის უნივერსიტეტში სწავლობს. Უკვე რამდენიმე დღეა საქართველოში მოგზაურობს და ღირსშესანიშნავ ადგილებზე ინფორმაციას აგროვებს. Დღეს იგი ფოცეს სტუმრა და სპორტის სამსახურის წარმომადგენლებს შეხვდა. Ტურიზმის განყოფილების უფროსმა მას ფოცში არსებული კულტურული ღირსშესანიშნაობების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. Ჩვენ მაქსიმალურად დავათვალიერებთ ყველა ღირსშესანიშნავ ადგილს, ტურისტულს და კულტურულს და ადარებს იმ ადგილებს, სადაც უკვე განვითარებულია ტურიზმი და იმ ადგილებს, სადაც არ არის ჯერჯერობით და ჩვენ სამწუხარო ჯერ მეორე სიაში ვართ, მაგრამ რა ვიცი, უყვებით რა გეგმებია. Დაგეგმილია გასვლითი შეხვედრებიც. შარლოტა კაბელო კოლხეთის ეროვნულ პარკს, მუზეუმს, იპოდრომს ესტუმრება. საქართველოზე დისერტაციის დაცვა იმიტომ გადავწყვიტე, რომ ძალიან ტრადიციული ქვეყანაა. საოცარი ადგილები ვნახე. Იმედია, ჩემს ლექტორებს ჩემი ნამუშევარი მოეწონებათ. Ფრანგი სტუდენტი ქალაქში თვის ბოლომდე დარჩება. ფოთის შემდეგ იგი სამაგრელოს სხვადასხვა ქალაქში ვიზიტს გეგმავს.
ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. ტოლბოთა და განსახლების მინისტრის განცხადებით მაღალი შემოსავლის მქონე დევნილებს ფულადი დახმარება მოეხსნებათ. უწყების მონაცემებით საქართველოში 33,000 იძულებით გადაადგილებული პირია, რომელთა თვიური შემოსავალი 1500 ლარსზე მეტს შეადგენს. დავით დარახველიძე აღნიშნავს, რომ სამინისტროს მიერ გამოყოფილი მაღალი შემოსავლის მქონე დევნილთა დახმარების თანხა ჯამში 13 მილიონს შეადგენს. მინისტრის თქმით, სამართლიანი იქნება, თუ მათ ეს დახმარება მოეხსნება და აღნიშნული რესურსი დევნილების ფულადი შემწეობის გაზრდას მოხმარდება. დავით დარახველიძე ვარაუდობს, რომ პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე დევნილთა საკითხები აუცილებლად გავა და მიღებული ცვლილებები ძალაში 2014 წლის 1 იანვრიდან შევა. დააფინანსებს დანარჩენ 33,000 დევნილი არსებობს, ვისი ყოველთვიური შემოსავალიც არის 1500 ლარზე მეტი თვეში. 10,000-ზე მეტი დევნილი არსებობს, რომელთა შემოსავალი მერყეობს თვეში 20,000 ლარიდან 30,000 ლარის ფარგლებში. და უფრო სენსაციური ამბავით შემიძლია გითხრათ, 1800 დევნილი არსებობს, რომელთა შემოსავლები თვეში უფრო მეტია ვიდრე 40,000 ლარი და ისინი არიან ფიზიკური პირები, რომლებიც იბეგრებიან ქონების გადასახადით. მე ვფიქრობ, რომ ამის საწინააღმდეგო არგუმენტი ნამდვილად არ არსებობს და ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, ცნობილია ფინანსთა სამინისტროსათვის, ის არის შემოსავლების სამსახურის მონაცემები, ანუ ეს დევნილები არიან ისინი, ვინც ვის შესაღებად სხვადასხვა იურიდიული პირი ყოველთვიურად დეკლარაციაში მოიხსენიებს ამ დევნილებს და ისინი იბეგრებიან. რამდენადაც გასაოცარი არ უნდა იყოს, ყველა ამ დევნილს ემატება და ერიცხება ყოველთვიურად თვიურად ასევე 28 ლარი შემწეობა, რაც ბუნებრივია თქვენ სამართლიან ღიმილს და ქილიქს იწვევს. ეს რესურსი არის 13,000 ლარი თვეში და ჩემი წინადადება და პროექტი რჩება ძალაში, რომ ეს 13 მილიონი ლარი არ უნდა და გაეცეს იმდევნილეს და უნდა გადანაწილდეს, დაემატოს იმ რესურსს, რომლითაც დანარჩენი სხვა დევნილები ღებულობენ 28 ლარიან შემწეობას. და მათი რაოდენობა მოიხსენებათ არის 271,000 მინუს 33,000. ტოლბოთა და განსახლების მინისტრის განმარტებით ევროკავშირის დაფინანსებით უკვე შეიქმნა დევნილთა შემოსავლის წყაროს სააგენტო, სადაც უმუშევარი დევნილები რეგისტრაციას გაივლიან. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ევროკავშირმა 5 მილიონი ევრო, ხოლო მსოფლიო ბანკმა 2 მილიონი დოლარი გამოყო. ეს თანხა იძულებით გადაადგილებულ პირთა მიკრო და მცირე ბიზნესების დაფინანსებას და მათ დასაქმებას მოხმარდება შედგენაში და შემდეგ დაფინანსებაში. თუმცა უნებ მოიცავს სრულად დევნილი საზოგადოების დაუსაქმებელების სრულ სამინისტრომ შექმნა საჯარო სამართლის იურიდიული პირი დევნილთა შემოსავლის წყაროების სააგენტო. ამჟამად არის ეტაპი სტრატეგიის ჩამოყალიბების და სამოქმედო გეგმის გაწერის, რასაც ევროკავშირისვე გადაწყვეტილებით ახორციელებს ორი საერთაშორისო ორგანიზაცია. ისინი ინტენსიურად მუშაობენ მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ ჭავჭავაძესთან და უახლოეს მომავალში ჩვენ ფიქრობთ, რომ სექტემბრისათვის უკვე უნდა დაიწყოს პრაქტიკული საქმიანობა დევნილთა შემოსავლის წყაროებზე საქმიანობისა. ამ 5 მილიონი ევროს ევროკავშირისგან უნდა დაემატოს სავარაუდოდ 2 მილიონი დოლარი მსოფლიო ბანკის დაფინანსება ანალოგიური ხასიათის. და მარტივად რომ ვთქვათ, ამ პროექტით უნდა დაფინანსდეს ის მიკრო და მცირე ბიზნეს პროექტები, რომელიც აქვთ ხელთ დევნილებს, დევნილთა სხვადასხვა ამხანაგობას თუ გაერთიანებას და სხვა მსურველ დევნილებს უნდა დაეხმაროს სამინისტრო და სამინისტროს ეს საჯარო სამართლის იურიდიული პირი მიკრო და მცირე ბიზნეს პროექტების შედგენაში და შემდეგ დაფინანსებაში. თუმცა უნებრივია, ეს ვერ მოიცავს სრულად დევნილი საზოგადოების დაუსაქმებელი დევნილი საზოგადოების სრულ კონტინგენტს, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს
დააფინანსებს. დანარჩენი და ზოგადად დევნილთა დასაქმების თემა დაკავშირებულია ზოგადად ქვეყანაში დასაქმების საკითხთან და განსხვავებით სხვადასხვა ექსპერტების მოსაზრებისგან მე ვიტყოდი რომ დევნილები არიან საკმაოდ კონკურენტუნარიანი ამ დასაქმების ბაზარზე და ისინი აქტიურად არიან ჩართული და ჩაერთვებიან სამომავლოდაც იმ ყველა ინფრასტრუქტურულ და სხვა პროექტებში, რომელიც განხორციელდება ზოგადად სახელმწიფოს მიერ. ტოლბოთა და განსახლების მინისტრის განმარტებით მთავრობამ უბინაოდ დარჩენილი დევნილების პრობლემის მოსაგვარებლად ახალი კორპუსების აღება გადაწყვიტა. დავით დარახვალიძის თქმით, ამ ეტაპზე 876 ოჯახს სიმბოლურ ფასად ერთლარად საკუთრებაში ის ფართი გადაეცა, რომელიც დაკავებული ჰქონდათ, ხოლო 542 ოჯახი სამინისტრომ გრძელვადიანი საცხოვრისით უზრუნველყო. უსახკაროდ დარჩენილი იძულებით გადაადგილებულ პირთა საცხოვრებელი ფართი დაკმაყოფილება სამინისტროს ინფორმაციით თბილისსა და რეგიონებში გრძელდება. კონტინგენტს, მაგრამ სანს დააფინანსებს. სამინისტრომ გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყო 552 ოჯახი. აქედან 29 ოჯახი ინდივიდუალურად და მათ შორის 11 ოჯახი სოფლად. ამას ვამბობ ხაზგასმით, იმიტომ რომ სოფელში დევნილთათვის სახლის და მასთან ერთად საგამიდამო ნაკვეთის შეძენა ჩვენთვის არის პრიორიტეტი და მე მინდა ყველა რეგიონში მაცხოვრებელ დევნილს ბურჩიო, შეარჩიონ გონივრული ბუნებრივი ღირებულების ასეთი საცხოვრებელი და მიტოებული გასაყიდი საგამიდამო ნაკვეთები და სახლები და ჩვენ ამ პროექტს გავაგრძელებთ. გამლის პერიოდში 876 ოჯახს საკუთრებაში გადაეცა სიმბოლურ ერთ ლარად ის ფართი, რომელიც მათ ჰქონდათ დაკავებული. 174 ოჯახს უკიდურესად გაჭირებულს გაეწია ფულადი ერთჯერადი დახმარება. ხოლო 71 ოჯახს სამინისტრო უხდის მინისკირის გადასახადს. და ყველაზე მნიშვნელოვანი გამლის პერიოდში მიმაჩნია არის ის, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით მთავრობამ გადაწყვიტა დევნილთა პრობლემის მოსაგვარებლად აიგოს ახალი კორპუსები და ამისათვის უკვე დევნილთა სამინისტროს გამოეყო 183.000 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი. ეს პროცესი გრძელდება, ამჟამად ბათუმის ქალაქის საკრებულო იხილავს 6 ჰექტარის გადმოცემას ფართობს ეს დამატებით ბათუმში და ყველა ამ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით ინტენსიურად მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაწინაურებული, ასე ვთქვათ, თბილისში ვარკეთილის მეტროს მიმდებარე 6 ჰექტარ ტერიტორიაზე 5000 დევნილი ოჯახისათვის უკვე პროექტი დასრულების ფაზას უახლოვდება და არის დიდი იმედები, რომ მიმდინარე წლის ბოლოსათვის შესაძლებელი გახდება ამ შენებლობის დაწყება. დღეისათვის სულ ეს იყო. მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური. ხვალამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.